მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს მზიანი ტარო მზის ფერებში. ასე თემაზე, როგორ იქნება უახლოესი დღეები, რასაც ელოდებით უახლოეს დღეებში, დღეს ხვალ ზეგ, აი რაღაცა ძალიან სწრაფად ელოდებით, რაღაც ინფორმაციას, რაღაცა საქმიდან. შეიძლება ეს ეხებოდეს ურთიერთობას, კონკრეტულ პიროვნებაზე. ვნახოთ, აბა, როგორ ხედავთ? Როგორ ხედავს ტარო უახლოეს დღეებში თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ამ საკითხზე პასუხის გაგება. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. თქვენი განწყობა. Პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, თქვენი განწყობა როგორია? აბა ვნახოთ ერთი. თქვენი განწყობა როგორია? თქვენი განწყობა. აქ არის იმპერატორული. ძალიან ისეთი მკაცრი, გამკაცრებული, რაღაცა მომთხოვნი. რაღაცას ელოდებით კონკრეტული სიტუაციიდან, სათქვენოთ, აუცილებლად სათქვენოთ უნდა იყოს, ისე სხვანაირად არც განიხილება, ხო? აი რაღაც აი ამას მოელით, რაღაცა ბრძოლის შემართების ხასიათზე ხართ, შემართებულ ხასიათზე და როგორ გითხრათ, შემართებულ განწყობაზე რა, აი ეს ბრძოლის უნარით. Და სხვათაშორის იმედიც გაქვთ, სხვა ვარიანტი არ განეხილება, აუცილებლად თქვენ უნდა გაიმარჯვოთ რაღაც, ესე ხართ განწყობილი. იმპერატორია, მოკლედ და კონკრეტულად. ვნახოთ აბა ეს იმპერატორი გაიმარჯვებს თუ დამარცხდება, ვნახოთ. Ragața situația și românța ca să elode pase, dar îți mune bit, imde na dar îți mune bit, rope dacă ar golit ghearis, nervii lops, helaus, helaus, imitorom, schoașim tvoia și schoa varianti, ubraut arat ops, argat ops, schoa varianti, armoud genelia, tu cânti, sehla schoa varianti. Ici trai, homararist cânti, mumat e bulia, se utcat, pati umocvaruli, crznobebi, pati umocvaris, se utcat. Იმიტომ რომ აქ ცოტა დაუნდობლობაც ჩანს, პატივმოყვარეობაც ჩანს. აქ ჩანს კიდევ მიტევების, გრძნობის უნარობა, ან და სიმცირე, მიტევების სიმცირე. ეს არის ტიპაჟი ადამიანისა, რომელსაც საერთოდ არ უყვარს ბოდიშის მოხდა. იმიტომ რომ ის ხო ყველაფერში მართალია, ყველაფერში მართალია, კაცო, არაფერი არ ეშლება ამ პიროვნებას. ო, არაფერი არ ეშლება, უცოდველია, უცოდველი. ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში ვამბობ. Აბა ვნახოთ ერთი ახლო დღეები. Მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ ეს ადამიანი და აბა ხომ არ გეცნობათ შემთხვევით თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ, რასაც ელოდებით თქვენ უახლოეს დღეებში. შეიძლება კონკრეტული ადამიანიდან. აბა ვნახოთ ერთი. როგორ ხედავს პირად საკითხებს? ოხ. ამოვიდა ეს რაღაცა ჩქარობს. ჩქარობს, ჩქარობს, ჩქარობს. ნახეთ. Კიდევ მეორე თქვენი დამახასიათებელი კარტი ამოვიდა, მაგი. ეს არის ჯადოქარი ადამიანი, რომელიც, ნუ დარწმუნებულია თავის შესაძლებლობებში, რომ მას ყველაფერი შეუძლია. დიპლომატია, ჯგუა, გონება, ქარიზმაც აქვს, შეხედულებაც აქვს და როგორ უნდა აკადრონ მას? არაფერი არ უნდა, ვერაფერს ვერ შეკადრებენ. როგორ გაბედავენ მას, რომ შეკადრონ რამე? ნახოთ, ეხლა ალბათ ფიქრობთ, რომ გააგრძელე რა, რადგან ამდენი ყბედობა. Კი ბატონო, გავაგრძელებ, გავაგრძელებ. თქვენ მიყურეთ. გავაგრძელებ ეხლავე. გავაგრძელებ, ნახეთ ეხლა რა ჩანს. აქ ჩანს ეს პიროვნება. ახლო დღეებში, აი ამ პიროვნების გრძნობები ჩანს, ფლირტი. მაგრამ თქვენ უნდობლად ხართ აი ამ ადამიანის მიმართ. თქვენ ელოდებით მის გამოჩენას და რატომ? აბა ვნახოთ ერთი. ამ ადამიანს რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ? ვნახოთ. რა გრძნობები აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ? ეს არის ორიანის კვერთხები. როგორი რაღაცა იცით? თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ. ნახეთ. მიიღოთ თუ არა ეს ადამიანი? რაღაცა ორი არჩევანის წინაშე გეხართ, მიიღოთ თუ არა? თითქოს ნდობა არ გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. ეს ერთის მხრივ გამოჩნდა ადამიანი უახლოეს დღეებში. აბა ვნახოთ ერთი მოკლე შეკითხვა, აი ეს ურთიერთობა როგორ განვითარდება და შემდეგ გადავიდეთ სხვა საკითხებზე, რაც გელოდებათ უახლოეს დღეებში. ნახოთ.
უახლოეს დღეებში რას ელოდებით ვნახოთ? ის არ ამგონია რომ ეს საკითხი იყოს მე ძმაც გადამჭრელი იმდენად რაღაც ესეთი შემართული ხართ და რაღაცას ელოდებით. აბა ვნახოთ ერთი ეს ურთიერთობა როგორ გადაწყდება. ხო, ნუ მინდა გითხრათ თქვენი ეჭვები გამართლდება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება არის როგორ გითხრათ, იცით, შეიძლება თქვენ გეფლირტაოთ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში კიდევ შეიძლება სამს ესაუბრებოდეს. ორს, სამს. Ai ragața eseti tipi chans. Eserti. Ibatono, ganvihilet, piradi sagit hebi, uahloesit hebis. Ehla. Vnahotapa uahloesit hebi, rachans, ai iseti. Ristvisat, schart, ragațnairat, mumza debuli, șemartuli, ragațnairat, brzolit. Nahot. Homararisis sa samartlo, an homararisis. Valis da brune bisagit hebi, nahotapa rașie sakme. Ikrim cariera, finanțe bia, nahot. Aha, ak chance eseti situația. Tkvenik atsi amovida. Es vinch chanda, tsegan is khvaris, is akhalgazda da. Ara, eset akhalgazda, magram nakhit ra khteba es adamiani chot ariqos giketavt gulis arxs. Mekhute energetikul arxs. Arushebs tkvens siqvarls gulshi. Mekhute energetikul arxshi. Giketavt kars. Da, ai amaze hart tot arigos agerili, rogortu is argebulos tkvens grznobebs. Hart zalian ise, rogorucit, ai samagiros gadaxta, gindat titkos, magram tan gindat es adamiani, tan zalian gindat, genatrebat mastan, sareceli, siqvaruli, mopereba misi, genatrebat, umagles doneze, imito ro akamovidat uzis kvertxebidan nakhet rogori tsetskhlovani. Როგორც ცეცხლოვანი არგანია, ხო, ცეცხლის ფერებში. Აი ესე შემოკარგო და რა ვუყოთ აბა აი ამ კაცს ახლა, რომ ის თქვენ გულში გაქვთ, ყავთ რუსორად და ფიქრობთ, რომ თუ დაბრუნდება თავისი ნებით, ხო, უკეთესი, კარგია, მაგრამ აი თქვენ თუ მოგიწიათ ბრძოლა, მაშინ უკვე ო, მაშინ სხვანაირად იქნება საქმე, იმიტომ რომ თქვენ არ შეგიძლიათ მაინც და მაინც რბილად თქმა. Ასე ვთქვათ, სიტყვის ეს ადამიანი იყო თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად გადის თქვენგან. Აბა ვნახოთ ერთი მისი გრძნობები, ვნახოთ მისი გრძნობები. სხვადასხვა განცდებშია ეს ადამიანი. Შეიძლება თრობასაც მიყოს ხელი. Აბა ვნახოთ ერთი მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვნახოთ. Უახლოეს დღეებში გაიკვება ეს ამბავი, უახლოეს დღეებში. Ibatono, amovida ეს პიროვნება როგორც აი ესე საყვარლის სტატუსით. Ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა, მაგრამ რაც იყო, რა ურთიერთობაც ჰქონდათ, მართლა ძალიან ისეთი მგზნებარე, ძალიან ისეთი გზნობები, სიყვარული და ასე შემდეგ. Ბედნიერად გზნობდა ეს ადამიანი თავს. Რაღაცა მოხდა, იცით? Რაღაცა მოხდა. Იმდენად ბედნიერად გზნობდა თავს, აი ნახეთ, მზეც კი ამოვიდა. Მზე არის ყველაზე წარმატებული, ყველაზე ბედნიერი არგანი. Da, ეს ადამიანი კიდე ასე განადგურებული ჩანს. Ამას შეხედეთ. Შეიძლება ლოთობს, შეიძლება ეწევა, ნუ რაღაცა ესე ჩანს. Ნახეთ. Აი. Ამ ადამიანის განცდები ჩანს. Აბა ვნახოთ, იქნებ უნდა თქვენთან დაბრუნება და უბრალოდ ისიც იმავეს ფიქრობს, რასაც თქვენ ფიქრობთ. თქვენ გინდათ რომ ის დაბრუნდეს თავისი ნებით, მაგრამ ის თქვენ გელოდებათ რომ აი თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი, ხო გესმით? Და ორივე ხართ აი ამ მოლოდინში. ის იყურება თქვენკენ. Და სხვადასხვა აქვს სურვილი. მას არავინ არ ყავს გვერდით ჯერჯერობით. ჯერჯერობით არ ყავს, მაგრამ თუ თქვენ რეაგირება არ გექნებათ მის მიმართ, ის მიხედავს თავის თავს და გააგრძელებს გზას. Და ამაში რა გულისხმობა, ამას მიხვდებით თქვენს. Აბა ვნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობის, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა უახლოეს დღეებში ვნახოთ. უახლოეს დღეებში თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Არის რაღაცა პრობლემა, არის რაღაცა ინფორმაციები. Შეიძლება ვიღაც მესამე პირი დაგეხმაროთ შეხვედრაში. რაღაც ეს მოხდება ძალიან ისეთი სპონტანური, ან და შეიძლება უკვე
შეიძლება დაგეგმილიც იმ მესამე პირზე ეწოდინება და ის მოახდენს თქვენს შეხვედრას. რაღაც აი ესე. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა საერთო მეგობარი, საერთო ნაცნობი, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ყოველ შემთხვევაში უარყოფითი აი ეს ენერგიები იღებენ უკან. Რის გამოც თქვენი ურთიერთობა დაირღვა, აი ეს ენერგიები, ის ადამიანები თუ ვინც არიან, ისინი სუსტდებიან და იღებენ უკან. Ყბადაღებული ჭორი და შური სუსტდება თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. Აბა ნახოთ თქვენ მაინც პრინციპულად დგახართ. Ძალიან პრინციპულად რაღაცა მოხდა. Აშკარად რაღაცა მოხდა. Თქვენ უფრო მეტ ერთგულებას ითხოვდით მისგან. Შეიძლება შეეშალა რაღაც ამ ადამიანს. Მოკლედ სურვილი ჩანს, დიდი თქვენი სურვილი ჩანს. Თქვენი დიდი სურვილი ჩანს შეხვედრის, ურთიერთობის გაგრძელების. Სევდა ეს არის სევდა. Აი ხლა ნახეთ შორიდან რომ იყურებთ. Ესე ახლოდან რომ ვუყურებ არ განს ხო? Ვერ ვხედავ აი ამ ძირითად ფონს. ძირითად ფონს. Ეს არის ქალი. Ტირალი. ცრემლებში, ხო? Ნახეთ, მაგრამ ესე რომ ამოვატრიალებ, აქ უკვე ჩანს სხვა რაღაც. Აქ ჩანს ანგელოზი, რომელსაც ხელში ორი თასი უჭირავს და ღურის წყალს. Და უკან კიდე ვარსკვლავი. ვარსკვლავი ეს არის თქვენი ჩანაფიქრი. Მაგრამ თუ არ იმოქმედებთ, ვერ მიაღწევთ იმ თქვენ ჩანაფიქრს. Ნუ რაღაცნაირად ნაბიჯები უნდა გადადგათ, ან ემოციურად, ან ინფორმაციულად, ან ფიზიკურად, ან რაღაცნაირად. Მაგრამ ისე ნახეთ მთლიანობაში ეს არის ქალი, რომელიც რემლებად იხურება. Აი, შეხედეთ თვალები. Ხედავთ, როგორ არის დახატული. Ხო, მოკლედ, აი ეს ფორტუნა, რომელიც თქვენს მხარეს არის. Თქვენ შეგიძლიათ ამ ბედის ბორბალის დაატრიალება წაღმა, შეგიძლიათ დაატრიალოთ უკუღმა. Გააჩნიათ თქვენ რომელი გაწყობთ, რომელი გინდათ, რომლისკენ ხართ უფრო მომართული, რომელი უფრო ქსურთ. ეს ადამიანი თუ ქსურთ, რა თქმა უნდა, წაღმა უნდა დაატრიალოთ. Ანუ ეს გულისხმობს პოზიტივს. მეტი სიყვარული, მეტი მიტევება, მეტი ნაბიჯების გადათმა, მეტი სინათლე. ესმით მეტი პოზიტივი და მეტი დათმობა. Დათმობა და არა ესე. Და არა ესე სიმკაცრე არ გვინდა. Არ გვინდა ჩვენ ასეთი დაუნდობლობა, ასეთი სიმკაცრე და ასეთი მზად არის პირდაპირ, აი აქ ადამიანი იმპერატორის სახით ამოხვედით თავდაპირველად. Მზად ხართ, რომ პირდაპირ თქვენი ნება რო იყოს, ალბათ გაროს გავდით კიდევაც. გესმით, რაღაც ისეთი მკაცრი ადამიანია. მაგრამ ხო გეუნებით, აგრესიით არაფრის მიღწევა, ნუ არ ღირსა, არ წამართლებს აგრესიით რაღაცების მიღწევა. სიყვარულით, მეტი დათმობით, მეტი მიტევებით, რა თქმა უნდა, ეს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გსურთ, მაგრამ თუ პრინციპულად დადგებით და არა ისე იყოს, როგორც მე მინდა, მაშინ ასე არაფერი არ გამოვა. Ით უმეტეს, როცა ადამიანი არის დარჩი, როცა ადამიანი განიცდის, განცდებშია, მას უნდა თქვენთან ყოფნა და რატომ არ უნდა დავუთმოთ? დავუთმოთ, ხო? მივცეთ შანსი, შანსის მიცემა უნდა შეგვეძლოს. Ჩვენც თუ ესე მოგვექცევიან, დაუნდობლად თუ გადაგვივლიან, გადმოგვივლიან და შანს არ მოგვცემენ, მაშინ რა გამოვა? მაშინ ეს სამყარო იქნება, ასე ვთქვათ, მკვლელი სამყარო, ხო? მკვლელი. ლინჩის წესით. ხომ არ უნდა ჩავქოლოთ ადამიანი ქვებით, არა? მივცეთ შანსი მას. აი ეს მისი მდგომარეობა არის ერთგვარი სარჯელი უკვე მისი. და ამიტომ საკმარისია, ხო? საკმარისია. ნახეთ რა მდგომარეობაში შეხედეთ. Მოკლედ ასეთი სიტუაცია, ჩემო კარგებო, იფიქრეთ, ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა. ესე იგი უახლოეს დღეებში, მოკლედ, ესე იგი დავიწყეთ საუბარი უახლოესი დღეების მოვლენებზე, რა მოგელით და წამოვიდა წინაპლანზე თქვენი პირადი ურთიერთობა. ვნახოთ ახლა სხვა საკითხიც, უცბად განვიხილოთ. Უახლოესი დღეების კარიერა, ფინანსები ნახოთ. უახლოეს დღეებში თქვენს ფინანსებს როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო თქვენს ფინანსებს უახლოეს დღეებში? უახლოეს დღეებში ნახეთ რა ხდება. აქ ამოხვედით ისევ კვერთხების ორიანი. მიუხედავად იმისა,
Ara, mi-u credeva dimisa, ara. Tkven gelodebat moglet, argiț armat ebam, magram. Araxevs urat ebas, armat ebas, ai urabit, ufruț arsulisken. Rad o, arsulis moboare bazehart gadartuli. Daula gebelit arsulis. Est arsulit daulag deba ce moc argoț ini urat kven gelodebat argi, argi am bebi. Ai nahet? Acum o vida umaglesi arcani. Esaris imperatori cali. Aiese. Am ochedit sum zis perepsi, gamarjebulic, magopili, zlieri, sasurveli adamiani, sa cina glugoskesistuis. Meti ragindat, charmi, charisma, ela periga gacniat, cuen diplomatia, cua, goneba, zidzliere, finansuri zidzliere, ise zidzliere, ase zidzliere, temperamenti, momhibleloba, ravit, ela periga gacniat, cuen. Rogor picrop, cuen gan ase adulat gava, adamiani? Ararat kmaunda. Asero ce mă cargebo, ertiți amit, vă suho mobilurs, ertiți amit, vă ați Asero ce mă cargebo, informația asetia, mă uvidam, șvenieri, mi da gitrat, șvenieri, informația, uahloezi trebis, esiho, informația gaptrileba. Gesmit, informația gaptrileba. Vinț analogul gomareobași imope bit. Ეს იყო საჯარო გაშლა და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-377-383. ვიმეორებ 599-577-383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informațiit, tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Shegaxsenebt chems telefonis nomers 599-577-383. Vimeureb 599-577-383. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi momtseret. Davtkvat dros saati da tkventvis gavshalot taro, tkvensavi shegitkhvebze. Tkvenive shemotavazebul temaze. Am informații tiknept gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot jamtelova, bedinieroba, kargat qopna da khtishetsevna konodet. Momaval shekhvedramde.